Ახლა კი შევეხებით ძალიან მნიშვნელოვან თემას, თითოეული ჩვენგანისთვის შეიძლება ითქვას, რადგან ყოფა ცხოვრებაში ეს რაღაცნაირად ხელს გვიშლის ეს ყოველივე. Ნუ ახლა იმასთან შედარებით, რაც უკრაინაში ხდება, რა თქმა უნდა, ჩვენი ყოფა არაფერია, თუმცა მაინც. Ბოლო დღეებია ყველანი მოცულები ვართ უკრაინაში მიმდინარე ომით, ნერვიულობთ, განვიცდით იქ არსებულ ვითარებას. Ამ სიტუაციაში განსაკუთრებით გვიჭირს ემოციების მართვა, რეჟიმში ყოფნა და ჩვენი ჩვეული ყოველდღიური საქმების კეთებაც კი, რაც ხშირ შემთხვევაში კიდევ უფრო ამძიმებს ჩვენს განწყობას. Დღეს ჩვენს კოუჩთან ერთად ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ მართოთ საკუთარი თავი და ემოციები რთულ სიტუაციებში, როგორ შევინარჩუნოთ ემოციური ბალანსი და რაციონალური აზროვნება შეძლების დაგვარად, ისე რომ არ დავზარალდეთ და ჩვენი გაზრდილი ემოციები სწორი მიმართულებით მომმართოთ, შეიძლება ითქვას, ირაკლი დილამშვიდობისა. თუმცა ძალიან რთულია ირაკლი, ჩემი აზრით, აი ამ პირობებში, მაშინ როდესაც ყველანი მიჯაჭვულები ვართ კომპიუტერებს, ტელეფონებს, ტელევიზორებს. Ძალიან რთულია და თაკო. Ის და შენც ექცევიან ყველაფრის. თაკო ამბობდა ზუსტად სანამ შემოვიდოდით ეთერში, რომ ადამიანი, რომელიც ძილის წინ აბსოლუტურად ყველაფერი უნდა გაჩიშოს და ისე დაიძინოს, ახლა ვერ იძინებს საინფორმაციო გამოშვების გარეშე და ეს ტელეფონთან ერთად მძინავს ფაქტიურად და ყადილის 4 საათამდე, 5-ამდე, მოკლედ. Როგორ მოახერხოთ ეს ბალანსი? მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს, დედის დღეა დღეს და გიგოცავთ. Თაკოს მიულოცავთ. Თაკოს მიულოცავთ. თუმცა ეს სადღესასწაულო განწყობა ძალიან სამწუხაროა, მაგრამ არავის არ გვაქვს. ყველაფერს განსაკუთრებულ ელფერს ძენს ის მოვლენები, რაც დღესდღეობით მიმდინარეობს, მათ შორის დედის დღესაც და თითოეულ დედას, რომელიც ახლა ომში წასულ ჯარისკაცს ელოდება თავის შვილს, ყველას ჯანმრთელი და უნებელი დაუბრუნოს. აი ამ საშინელებიდან, რაც ახლა ხდება, ნამდვილად სწორად აღნიშნავ, რომ ჩვენ ნამდვილად მოცულები ვართ აი ამ სიტუაციით, რაც ახლა ხდება უკრაინაში. გული გტკივა, ემოციები წინა პლანზეა წამოსული, განვიცდით. Და ისმის შეკითხვა, რომ უნდა იყოს ასე თუ არა, რა თქმა უნდა იყოს. ჩვენ ადამიანები ვართ, ჩვენ გვაქვს ნერვული სისტემა, ჩვენ გვაქვს გული, სული, რომელიც განიცდის იმ მოვლენებს, რაც ხდება და რაღაცნაირად რეფლექსია ხდება ხო ჩვენ თავზე, გადმოდის ეს ყველაფერი და აი თაკოს მაგალითიც, როდესაც ის ვერც კი სხვა დროს ვერც იძინებს თუ რაიმე ხმაური ესმის და ეხლა ტელეფონი აქვს ჩართული ლაივი და ჩვევაში აქვს, შეიძლება არც ეს მოდეს, იმიტომ რომ ეძინებოდეს, მაგრამ იმას ჩართულ სტოვებს და უყურებს. ასე ვართ ყველა. მე მაგალითად დილით რო ვიღვიძე, პირველი უნდა ავსკრინო YouTube-ს ვიდი, რომ აი რა ხდება, რაღაცა პატარა ანალიზი, მაინც ღამის განმავლობაში რა მოხდა უკრაინაში, რომ აი ეს ეხა ასეთ სიტუაციებში ხო, როდესაც არის ფორს მაჟორი ფაქტიურად, ხო, სტანდარტული ქცევა უკვე აღარ არის, ხო, ადამიანს ვერ ეტყვიროთ, რომ შეიკავე ემოციები, რაღაც ათამდე დაითვალე, ჩაისუნთქე, პაუზა შეინარჩუნე, არ მუშაობს ეს. ეს არის ფორს მაჟორული მდგომარეობა, როდესაც ჩვენი ფსიქიკაც გადადის გარკვეულად ფორს მაჟორული მდგომარეობაში. ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ამ ყველაფრის პარალელურად ჩვენი ცხოვრება და საქმიანობა, რა თქმა უნდა, გრძელდება და ეს ყველაფერი ცოტა უხერხულო ხა ამაზე რომ საუბრობ, მაგრამ ნუ ხელს გვიშლის. აი ნახე რა ხდება ზურა. აი დავიწყოთ იმ საკითხიდან, რათა რამ თაკო. იცით როგორი დამოკიდებულება მაქვს თითქოს, აი მართლა უხერხულობა აი მექმნება, შესერთი სურვილიც არ გაქვს. აი იგივე რაღაცა სურათი გადაიღო, დადო, აი ის ელემენტარული, რასაც თითქოს ხელოთღეულ რეჟიმში ვაკეთებ, მაგრამ აი რაღაცა ხოლოდ აი თემატურ სურვილის განცდა მაქვს, აღარ სურვილი. Солидарობა არის თაკო, солидарობა, ეს აბსოლუტურად ნორმალურია. შენ солидарობის ნიშნად აი ჩვენს სტორებსაც რო გადავხედე, ხო, ჩვენს სოციალურ ქსელში არის მხოლოდ ამ თემატიკის სტორები. ხა აღარავინ იღებს ისეთ სტორებს რაღაცა რომელიც გართობის და ასე შემდეგ და ეს აბსოლუტურად ნორმალურია, ეს არის солиდარობა ჩვენი ყოველდღიურობა. მაგრამ როგორ შეიძლება როგორ დავირაკლე ერთ რაღაცასაც დავამატებ. აი სულ რამოდენიმე დღის წინ კორონა იყო ის მთავარი რაღაცა ამომავალი წერტილი, რის გარშემოც ტრალებდა საფიქრელი, ეხლა ჩალაცუდა აი და აი იმ წამიდან რა წამსაც ეს ინფორმაცია მოვიდა ჩვენამდე, აბსოლუტურად ყოლას და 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 ისაც ცოტა განსხვავებული ამბავი, ათქმა მეტად რაღაც აგრესია გუჩნდება ათქმა გაზდებით და ყველაზე მეტად რაც გამწვავებს ჩვენ აი თაკო მახსენ, ეს არის უნწეობის შეგრძნება. მოდი ხა რაღაცა პუნქტებად რო ჩამოვაყალიბოთ, აი რა შეიძლება აი ესეთ მდგომარეობაში რო გავაკეთოთ, რომ როგორც ზურამ აღნიშნა, მართოთ ეს ჩვენი გაზრდილი ემოციები საჭირო მიმართულებით მიმართოთ, ჩვენ ხელი არ შეგვეშალოს და გვაქვს სამსახურები, ყოველდღე დავდივართ ასე შემდეგ და აი შეცვლილი რეალობის ქვეშ როგორ მო
გავერკოთ ისე რომ უკეთესი გახდეთ ჩვენი ყოველდღიური პირველი ძალიან მენიშნა ისე რომ გავნაურდები თაკოს ამბავი ეს არის აი ინფორმაციის მიღების განუწყვეტელი მოთხოვნილება რომ სულ გინდა რომ up to date იყოს სულ გინდა რომ კონდეს ახალი ინფორმაცია ზოგადად ასეთი ამ სიტუაციაში როდესაც სოციალური მედია ისეა განვითარებული რომ ასწრებს კიდევაც ხშირ შემთხვევაში სხვა რაღაცებს ადამიანმა უკვე იცის Facebook-იდან Instagram-იდან სხვა და სხვა არხებიდან ჯგუფებიდან ინფორმაციები ტელევიზორის სულ ჩართულია და ასე შემდეგ აი საინფორმაციო ქაოსი ხდება ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ შევეცადოთ რომ საინფორმაციო ქაოსი ვმართოთ და ზოგადად მიღებული ამბავია რომ სამი წყაროდან მიღებული ინფორმაცია ეს არის ოპტიმალური რიცხვი და ავირჩიოთ სამი წყარო ალტერნატიული ისეთი წყარო რომელიც ჩვენთვის ასე თუ ისე მისაღებია ხო და რაც თავარი უნდა შევეცადოთ რომ ეს წყარო იყოს ობიექტური გადამოწმებული და სანდო ამისთვის საუკეთესო საშუალება ჩართული გქონდეს რუსთავ იორზე და უყურო თუნდაც ერთ-ერთი ყველაზე ობიექტურად გამშუქებელი არქია ეს მარტო ჩემი აზრი არ არის ხა დღესდღეობით ეს ნამდვილად ასეა ხო თუნდაც რუსთავ იორი Facebook-საც შეიძლება ნუ გავწევრიანდებით ყველა შესაძლო ჯგუფებში ნუ დავთანხმდებით ყველა შესაძლო მოწვევას არ ეს როგორ გითხრათ ჩვენ გვინდა რომ ეს გავაკეთოთ ჩვენი პატრიოტული მოწოდებებიდან გამოდინება და ეს არ აუმჯობესებს ჩვენს ჩართულობას ამ სიტუაციაში გავწევრიანდეთ აი ესეთი ოპტიმალურად შევარჩიოთ ყველაზე დიდი ჯგუფი, გადავხედოთ იმ ნიუსს, სადაც უფრო ყველაზე კარგი აქციებია, იქ ჩავერთოთ და ასე შემდეგ და ვეცადოთ, რომ აი ეს ჩვენი ჩართულობა აი ამ ინფორმაციის კუთხით იყოს მაგალითად შესვენება, ხო ვიცი, როდის მაგ აი მაშინ გავეცნო, გადავხედო რა ხდება. მე ცოტა ხანი გადავდო, ტელეფონი არაფერი არ მოხდება, მე რო 1-2-3 საათი არ ჩავხედო, არ ჩავხდო, დავაგრძელო ჩემი საქმე. აი ამან უკვე მიგვიყვანა დღის რეჟიმი. აქაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი დღის რეჟიმი, მიუხედავად გაზრდილი ემოციებისა, მიუხედავად იმისა, რომ სულ მინდა, რომ ტელევიზორი ჩავთო, მიუხედავად იმისა, სულ მინდა, რომ ტელეფონი ხელში მეჭიროს, გავიგო რა ხდება. ჩემი დღის რეჟიმი შევინარჩუნო და ჩემი ტვინის კონცენტრაცია მოახდინო ჩემს ყოველდღიურ საქმიანობაში. კი ბატონო, სანდო ინფორმაციაზე გამახსენდა ატომ იარაღზე, როდესაც წავიდა ბირთულ იარაღზე საუბარი, ერთ-ერთი ადამიანი ეს წერდა, აი ძალიან უზარმაზარი კომენტარი იყო, სადაც ხსნიდა თუ რა არის ეს ბირთული იარაღი და ბოლოს იყო კომენტარი, მე ძალიან სერიოზული სახით წავიკითხე, ბოლოს კომენტარი. როგორი სერიოზული სახით ვკითხულობდი, სანამ შევხედავდი თუ ვინ წერდა ამ ყველაფერსა და ნუ შემდეგ არ დავასახელებ რა თქმა უნდა იმ ადამიანის სახელს, ვინ წერდა, მაგრამ ნუ ამ თემასთან აბსოლუტური შემხედლობა არ ქონდა და მაინც წერდა. ხო, აი ესეთი რაღაცებისგან ეს არის გაუაზრებელი ინფორმაცია, რომელიც ჩვენ არ გვაძლევს, ხო? უნდა ვეცადოთ მოკლედ მივიღოთ ინფორმაციები. და მესამე ძალიან მნიშვნელოვანია, საწავიღოთ ეს ჩვენი გაზრდილი ემოციები, ხო? არ შევიკავოთ მეგობრებო. როგორ რა თქვი შევიკავოთ? პირიქით, უნდა გამოვხატოთ სოლიდარობა. მაგრამ ისე რომ ჩვენ ნერვები არ მოგვიშალოს, ამას არაფრის მოტანა, მივმართოთ საჭირო მიმართულებით, ხო? მაგალითად დღესდღეობით ძალიან აქტიურია ბევრი ესეთი ცნობილი სივრცე Facebook-ზე შექმნილი, სადაც ხდება ქველმოქმედება, ხო? უკრაინაში გასაგზავნი ჰუმანიტარული დახმარება. შეგვიძლია აი აქ ჩავერთოთ, ეს ძალიან კარგად აკომპენსირებს ჩვენს უმწეობის შეგრძნებას. პირველი რაც ჩვენ გვაღიზიანებს ესე რომ რა გავაკეთოთ ხალხო წაგან შენამბობთ, ხო? რომ აი მე როგორ კაცო ზივარ გადაცემა მიმყავს, მივდივარ, მოვდივარ, ვსადილობ და ამ დროს იქ იბომბებიან. და ჩვენ ფუნქცია თითქოს არ აქვს. აი მივდიდეთ, სახლიდან ავიღოთ, არ არის აუცილებელი ფინანსები მივიტანოთ, სახლიდან ავიღოთ თბილი ტანსაცმელი, რისი საშუალებაც გვაქვს? ელემენტარული და მივიტანოთ აი ამ პუნქტებში და ხალხი ელოდება ამ ყველაფერს, ხო? აი ამაში მივმართოთ ჩვენი რაიმე სახით დახმარება. შემდეგ რაღაცა ეს პირველი, ანუ ქაოსი საინფორმაციო არ კონდეს რაღაცა და შენ საჭირო ხარ. პირველი, ანუ საინფორმაციო ქაოსი ვმართოთ, შეძლებს დაგვარად შევარჩიოთ ინფორმაციის არხები, საიდანაც ინფორმაციას ვიღებთ, დოზირებულად მივიღოთ. მეორე ეს არის დღის რეჟიმიდან არა მოვარდეთ და ის ინფორმაციის გაცნობაც გქონდეს, აი 3 საათზე გავეცნობი, მე 6 საათზე, მე 9 საათზე, მე დავიძინებ და მესამე ეს არის რომ საჭიროები ვიყოთ სოციალურად ჩავერთოთ, გამოვიყენოთ ის საშუალებები რაც არის, ჰუმანიტარული დახმარება იქნება ის თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და რაც ახლა უკრაინელ ხალხს ძალიან ჭირდება და ალბათ ეს ერთგვარი კომპენსაცია იქნება. ძალიან მე გისურვებთ მშვიდობას უკრაინასა და საქართველოში მაყურებელს უსურვებთ შეით განწყობას. შენი რჩევები ყოველთვის საინტერესოა ხოლმე და გარკვეულ რაღაცეს გზას სხვა იმას გვასწავლებთ ჩვენ მალე დავბრუნდებით კლასიკურ ყოველდღიურ რჩევებზე და აღარ დაგჭირდება ფორს მაჟორის იმედი გვაქვს ასე იქნება და მალე ასეც იქნება